прокуратурис гушинделი განცხადება არაფერია გარდა იმისა რომ არასოდეს прокуратурис როგორც ხედავთ და ნათლად გამოშთა გუშინაც არასოდეს არ ყოფილა თვითმიზანი რომ ბატონ ნიკანორ მელია ყოფილიყო ციხეში გამოწვეული ბატონმა ნიკანორ მელიამ თავის თავი და ძალით შეისახლა პრაქტიკულად ციხეში და прокуратура აძლევს შანს რომ იმ შემთხვევაში თუ ის დაუბრუნდება სამართლებრივ სივრცეს მას აქვს შესაძლებლობა რომ გამოთქვა სურვილი რომ დამზაობა რომ გადაიხდეს გირაოს прокуратура მიმართავს შუამდგომლობით სასამართლოს და მას ექნება შესაძლებლობა რომ გირაოს გადახდის შემთხვევაში დაუბრუნდეს ცხოვრების იმ ჩვეულებრივ მდგომარეობას როგორც მანამდე ჰქონდა და ყველანაირი შესაძლებლობა ექნება მას როგორც აქამდე ჰქონდა გააგრძელოს თუნდაც პოლიტიკური ცხოვრება და ამ კაცრი ოპონენტება როგორც მანამდე ახერხებს. კი ბატონო, და არ მგონია რომ ეს შედეგის მომტანი იყოს და არ შეიძლება რომ ქუჩის აქციებით რაიმე გადაწყვეტილებას მიგვაღებინებენ, ეს გამორიცხული არის. ერთადერთი გადაწყვეტილება რომელიც შეიძლება რომ ერთადერთი გზა რომლითაც რაიმე გადაწყვეტილება შეიძლება იყოს მიღწეული არის ეს შენობა რომელსაც პარლამენტი ქვია ის თავისუფალი ადგილები შეავსონ რომელიც მათ ეკუთვნის და რომელსაც ეს მათ მამურჩევებმა და ჩვენმა საზოგადოებამ მანდატი მისცა და რაზეც აბსოლუტურად გაუაზრებლად და გაუგონურად იძახიან უარს აი ეს არის მოცემულობა თუ რაიმის გადაწყვეტილება უნდათ რომ მიგვაღებინონ ან მიიღონ ეს ის როგორც გადაწყვეტილება და ხელშესახები კონდეს ამაზე შედეგი ეს არის ერთადერთი გზა არის მოლაპარაკება ერთადერთი გზა არის დაუბრუნდნენ იმ ადგილებს რომელიც მათთვის არის განკუთვნილი საკანონმდებლო ორგანოში და რომელიც მათ ჩვენმა ამორჩეულმა ჩვენმა საზოგადოებამ მისცა მათ და ბოლოს საკითხავთ საერთაშორისო პოლიტიკაზე რომელიც ნიკა მელიას ამბებს მოყვა რამდენად სწორია თქვენი აზრი ჩვენი მეგობრების, ჩვენი ასე ვთქვათ, მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლების განცხადებები, რაოდენ კრიტიკულიც არ უნდა იყოს ეს, ჩვენ ამას გულდასმით ვაკვირდებით, უსმენთ, ყურადღებით ვსწავლობთ და არ მგონია რომ რაიმე განსაკუთრებული მდგომარეობა იყოს ამასთან დაკავშირებით, სრული ინფორმაციის მიწოდება ხდება მათთვის რომ გავაგებინოთ მათ კიდევ ერთხელ თუ რასთან გვაქვს საქმე და საქმე გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ კანონის და სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებასთან, რომელიც თელმა ჩვენმა საზოგადოებამ და სოფლიო საზოგადოებამ იხილა, რომ როგორ მშვიდობიანად და უნაკლოდ ჩაატარა ჩვენმა პოლიცია. კი ბატონო, დიდი მადლობა.